დღეს საქართველოსი ადამიანის უფლებათა მდგომარეობაზე ერთდროულად ორი მნიშვნელოვანი დოკუმენტი გამოქვეყნდა. Პირველი საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International-ს ეკუთვნის, მეორე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს. ანგარიშში მოყვანილი დასკვნები პრაქტიკულად იდენტურია. 2011 წლის განმავლობაში საქართველოში ძირითადი პრობლემები იყო პოლიციის მიერ დემონსტრაციების დარბევისას გადამეტებული ძალის გამოყენება, იძულებით გადაადგილებულ პირთა გამოსახლებისას საერთაშორისო სტანდარტების დარღვევა, შემოშფოთებელი მდგომარეობა მასშტაბურების დამოუკიდებლობასთან მიმართებაში და საპატიმროებში არსებული მდგომარეობა. Უფრო დეტალურად ამ თემაზე მატრისაში ადვოკატი, უფლებადამცველი ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა პრიორიტეტის ხელმძღვანელი ლია მოხაშავრია. Სახელმშვიდობის ხალხტონულია. Სახელმშვიდობის. დარწმუნებული ვარ თქვენს გაეცანით ამ დოკუმენტებს. Პირადად მე მართალია პროფესიონალი არა ვარ ამ დარგში, მაგრამ ვიტყვი რომ ძალიან კრიტიკულია თქვენ თუ დაითანხმებით ამ მოსაზრებას. Ცხადია, ადამიანის უფლებათა ასეთი ანგარიშები განსაკუთრებით Amnesty International-ის და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველთვის ძალიან კრიტიკულია და ძალიან ხაზგასმულია ყველაზე მტკივნეული პრობლემები ადამიანის უფლებათა სფეროში. Tu emtkhova mati shepaseba, tkot im shepaseba, sats adgilobrivi uplebata damtsulebia. Tkens pikrobt rom es chamotkhvili problemebi aris siritari problemi sakartveloshi. Bunebrivia chveni mosazrebebi da pozitsiebi am sakitkhvshi emtkhova da zalyan khshirad es saertashorso organizatsiebi ratkmonda sargebloben adgilobrivi arasamtavrobo organizatsiebis informatsiit upleba damtsulta mier mitsotdebuli informatsiit da eqdomian asevi sakhalkho damtsvelis angarishis. Ais momenti rom tkot saertashorso organizatsiebi iqineben man ის თქვენ მომზადებულს ამდენთაც მოხდები ანგარიშებს და თქვა სხვა ადგილობრივი არასამთავრობოების ანგარიშებს ხელისუფლება ხშირად იყენებს ამას იმის სათქმელად რომ ეს არ არის ობიექტური იმიტომ რომ თქვა ჩვენთან არასამთავრობო ორგანიზაციები გაყოფილია შეიძლება ეს თქვა პრო და ანტი სახელისუფლებო ორგანიზაციებად რამდენად ობიექტურად შეიძლება შევაფასოთ რამდენად ობიექტურია უფრო სწორედ ეს ანგარიშები იცით რა, ჩვენ საუბრობთ ორ ყველაზე მნიშვნელოვან და არგარიშ გასაწევ ორგანიზაციაზე და მათ ანგარიშებზე მსოფლიოში. ეს არის Amnesty International და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი. ერთი რა თქმა უნდა, სახელმწიფო უწყება არის, მეორე გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია. მაგრამ ორივე აქვს უკვე ძალიან დიდი ხნის გამოცდილება და ძალიან კომპეტენტური ამ სფეროში. მათ აქვს საკუთარი კრიტერიუმები ინფორმაციის, ადგილობრივი ინფორმაციის გადამოწმების ძალიან კარგი ხერხები და მათი ინფორმაცია ნამდვილად სანდოა. იმდენად სანდოა, რომ მათ ანგარიშებში გამოქვეყნებული მოსაზრებები, დასკვნები და ფაქტები შეიძლება გამოყენებული იქნას საერთაშორისო სასამართლოებში პირდაპირ მტკიცებულების სახით და ისინი უდავოა. Ანუ თქვენ გქონიათ ესეთი პრაქტიკა, რომ თქვა დიახ, ევროპულ სასამართლოში ამ ორგანიზაციათა ანგარიშები პირდაპირ ციტირებულია და მე ამას ვიყენებ ჩემ საქმეებში და იმ ფაქტებს, რომელიც იქ არის აღწერილი და დასკვნები, რომელიც ანგარიშებში მოცემული, აღარ სჭირდება დამატებითი მტკიცება და დამატებითი დოკუმენტაციით მათ გამყარება. Ანუ ეს არის საბოლოო ვერდიქტი, შეიძლება ესე ითქვას. Რაღაც შეფასებით, რა თქმა უნდა. Მოდი დავბრუნდეთ უშუალოდ ჩინას. Აი, რას გამოყოფთი თქვენ ხალხოლე? განსაკუთრებული რა გეცათ თვალში, ესე ვთქვათ, ანუ. იცით, ორივე ანგარიში ხაზგასმით მიუთითებს შეკრებებისა და манифестаციების თავისუფლების შეზღუდვას, ანუ 26 მაისის მოვლენებზეა საუბარი და განსაკუთრებული ყურადღება ჩემის აზრით დაეთმო მედიას და მედიის თავისუფლებას. მე თვალში მეცა, ასე ვთქვათ, ის რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ხაზგასმულია მედიის საკუთრების და მესაკუთრეთა გამჭვირვალობის საკითხი. თუმცა საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი თქოს ჩვენთვის ცნობილიც არის მედია მესაკუთრეობა. Და მიუხედავად ამისა, სწორედ ანგარიში იმითაა საყურადღებო, რომ კანონის მიღების მიუხედავად და ანგარიში სწორედ ასე აფასებს ამ მდგომარეობას, კვლავინდებურად არ არის ცხადი, ვინ არიან მესაკუთრები და ვის მფლობელობაშია და ასევე ხაზგასმითაა მითითებული, რომ განსაკუთრებით ელექტრონულ მედიაზე იგრძნობა სამთავრობო გავლენა მიუხედავად იმისა, კერძოა ეს არხები და მაუწყებლები თუ საზოგადოებრივი მაუწყებელი. რაც ძალიან კრიტიკული შეფასება, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს საკითხები მუდმივად არის დღის წესრიგში და მუდმივად პრობლემატურ საკითხად განიხილება. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის დევნილებთან დაკავშირებული საკითხი, რამდენადაც მე თვალი მომყარი, იქ არის საუბარი არამართლზომიერი ძალის გამოყენებაზე, ასევე და
ისინი გადაასახლეს. გამოასახლეს, დიახ. ანგარიშებში ორივე გან მოხმობილია ეს საკითხი და მიუხედავად იმისა, რომ პოზიტიური მომენტი აღნიშნულია, ანუ ძალიან დიდი რაოდენობის დევნილთათვის ადეკვატური საცხოვრებლის მოწყობა და გადაცემა სახელმწიფოს მხრიდან, რა თქმა უნდა, იქვე მოხსენიებულია ის, რომ მათი გამოსახლება და მათთვის შეთავაზება თბილისისა და ქალაქების გარეთ მოხდა საცხოვრებელი ფართების, ისე რომ არ იყო გათვალისწინებული მათი დასაქმების მოტივები და ინტერესები საგანმანათლებლო დაწესებულებებთან და ინფრასტრუქტურასთან ძალიან მნიშვნელოვანი კავშირის საკითხები. ანუ ეს მომენტები განიხილება სრულიად ნეგატიურად. Და კიდევ ერთი საკითხი, ეს არის მართლმსაჯულების დამოუკიდებლობა საქართველოში. Თქვენ როგორ აფასებთ თქვენ? Დიახ, იცით რა არის, როდესაც ჩვენ ვართ ხოლმე კრიტიკული ქართველი უფლებადამცველები, რა თქმა უნდა, მთავრობა ამბობს, რომ ჩვენ მიკერძოებულები და სუბიექტურები ვართ, მაგრამ ორივე ანგარიში მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის საკითხი პრობლემურ და ნეგატიურ ჭრილშია წარმოჩენილი, რა ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშვნის ღირსის საკითხი გახლავთ, იმიტომ რომ მართლმსაჯულება არის ის სფერო, რომელშიც უნდა მოხდეს დარღვეული უფლებების აღდგენა, თუ კი სწორად ფუნქციონირებს ქვეყნის შიგნით, მაგრამ რა კი სამწუხაროდ ეს ასე არ არის, შესაბამისად სამართლიანი სასამართლო უფლება და დარღვეული უფლების აღდგენა ამ ქვეყანაში რთულია და ეს ძალიან ნეგატიური მომენტია. მე თვალში მოხვდა ის, რომ Amnesty International ამ ანგარიშის ისევ სანდრო გირგვლიანის საქმეს უბრუნდება. დიახ. და ისევ მას განიხილავს. დიახ. Titkos damtavrda es sakme kho Evropis sasamartlo ragats gadatsvatilebebi miego ara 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 svadashoris es rom asia da rom am sakmis ganxilva da maze gadatsvatilebis gamotana ar aris dasruleba am sakmisa es angarishebmats kidev ertkhel da dasturo imetov rom ar momxdara am sakmeze miqebuli evro sasamartlos gadatsvatilebis satanado dasruleba anu ar khelmeure gamozieba ar momxdara gamozieba damnashave pirta gamovlena da mati samartlianat dasja da es aris soret khasgasmuli სასამართლოს გადაწყვეტლებაში და ეს უნდა ახსრულდეს. Და სხვა შორის ალბათ უნდა ვახსენოთ ის ამბავიც, რომ ეს პირველად ხდება, როდესაც ახსრულების განსაკუთრებული მექანიზმია გამოყენებული გირგვლიანი საქმის ახსრულებისათვის, იმის გამო, რომ საქართველოს მთავრობამ არ გამოხატა კეთილი ნება აღასრულოს ის ნებაყოფლობით. Პრაქტიკულად როგორც იყო, ისევ საუბარია იმაზე, რომ ხელისუფლება, პრეზიდენტი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურორის ოფისი, როგორც დოკუმენტში წერია, პრაქტიკულად ხელს უშლიდნენ ობიექტური გამოძიების ჩატარებას. Და პირდაპირ არის დასახელებული პირები, ვინც მონაწილეობდნენ ამ დანაშაულის ჩადენაში და ვის მიმართაც არც ობიექტური გამოძიება და არც სამართლიანი სასამართლო არ განხორციელებულა. Და ამ სახელების დასახელება კიდევ ერთხელ სახელ და გვარით მათი მოხსენიება ძალიან საყურადღებო მომენტია და არ არის მომენტია, როდესაც არ არის ეს შემთხვევითი, როდესაც აი დანაშაულის გამო ადამიანებს კვლავინდებურად ასახელებენ კანონიერ ძალაში შესული ევროსასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგაც. ქალწონილია, საერთოდ არსებობს ესეთი ინფორმაცია, მე მომისმენია, რომ საქართველოს ლიდერი ქვეყანაა ევროსასამართლოში წარდგენილი სარჩელების მიხედვით. Არა, საბედნიეროდ რუსეთი გჯობნის ამ საკითხში, ჩვენ არა ვართ ლიდერები და რუსეთი გჯობნის, მაგრამ თუ ასეთი ტემპით გაგრძელდა ეს პროცესი, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება დავეციოთ და გავასწროთ. Არა, ლაპარაკი რაოდენობრივზეა საუბარი თუ რაღაც პროპორციულად? საუბარია მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით პროპორციულად, რამდენად ბევრი საქმე არის გასაჩივრებული. რამდენი ამჟამად საქართველოდან თუ გასულ? დაახლოებით 3000-ზე მეტი. მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ ამ სასამართლოში ახლა მიმდინარეობს სერიოზული რეფორმები იმისთვის, რომ დაჩქარდეს საქმეთა განხილვა და გადაწყვეტლებები, რაც შეიძლება დროულად გამოვიდეს. კარგი, დაუბრუნდით ისევ ამ ანგარიშებს. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც საქართველოშიც ხშირად წამოაყენებენ ხოლმე, ეს არის ისევ და ისევ საპატიმრო ადგილებში შექმნილი მდგომარეობა. სამწუხაროდ ყველა აღნიშნავს და ამ ორ ანგარიშიც ეს საკითხი ხაზგასმულია, რომ მიუხედავად იმისა, რომ აშენდა ახალი საპყრობილეები და ახალი დაწესებულებები, ამან კვლავინდებურად ვერ მოხსნა პრობლემა ციხეთა გადატვირთულობის და იქ არასათანადო პირობების, რაც იწვევს და ხანდახან უტოლდება არადამიანურ და დამამცირებელ მოპყრობას. და აქ განსაკუთრებით სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ეყრდნობა სახალხო დამცველის ეროვნული პრევენციის მექანიზმი.
mecanismis monacemeps da dasqnebs romelis unda vaghiarot rom namdulat obiektoria da namdulat zustad asakhals shekmil mdgomareobas upro metits dasakhelebulia randomime konkretuli datsesebuleba romelis gamoircheva patimrebis mimart arasatanado moqrobi da sistematuri tsemis faktebia dasakhelebuli es aris tbilisis pirveli saprobili merve saprobili egret tsodebuli rezbalinitsa sampurnalo datsesebuleba mjardebulta da patimarta ეს არის ქუთაისის მეორე საპყრობილე, ანუ საკითხები ძალიან მკაფიოდ და დაკონკრეტებით არის მითითებული, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ანგარიშის ავტორები ცდილობენ შეამჩნიონ პოზიტიური მომენტები, მაგრამ კონკრეტული შემთხვევებია, კონკრეტული გვარები და საკითხები, კონკრეტული ფაქტებია, ანუ გარჩევა ძალიან დიდ დროს წაიღებს, უბრალოდ შეიძლება ამ ანგარიშის ნახვა შესაბამის ვებგვერდზე, ვისაც ხელი მიუწვდება ინტერნეტზე შეუძლია ნახოს და დარწმუნებული ვარ, რომ ის ქართულ ენაზეც გამოქვეყნდება უახლოეს დღეებში. Რა შეიძლება მოყვეს მსგავსი ანგარიშების გამოქვეყნება საქართველოსთვის? Თუ შეგიძლიათ ამაზე თქვა. Დიახ, პირველ რიგში ის რომ რეპუტაციისა და ქვეყნის საერთაშორისო იმიჯის მიმართ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, იმიტომ რომ ეს ქვეყნება ეგრეთ წოდებული საგარეო უწყების ამერიკის შეერთებულ შტატების საგარეო უწყების მიერ და ის არის მსოფლიო ანგარიშის ნაწილი და ეს არის ოფიციალური და ძალიან სარწმუნო დოკუმენტი. ბუნებრივია, როდესაც წლიდან წლამდე ერთი და იგივე პრობლემა ამ ანგარიშებში მეორდება, ეს გამოხატავს იმას, თუ რა ტენდენციებია, რამდენად პროგრესულია ქვეყანა, რამდენად დემოკრატიულია სახელმწიფო. გარდა ამისა, სხვა შორის საყურადღებო იყო და მე მივაქცია ყურადღება იმას, რომ საკუთრების უფლების დარღვევაზე ამახვილებს ეს ანგარიში ყურადღებას და ამბობს, რომ იყო ფაქტები და გრძელდება ეს ტენდენცია, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს გატარდა საკანონმდებლო ცვლილებები და კონსტიტუციურად განმტკიცდა საკუთრების უფლება. Ხშირი ფრაზაა, რომ რაღაც მიღებული საკანონმდებლო ცვლილებების მიუხედავად მდგომარეობა არ უნდობესება. დიახ, ეს ძალიან აღსანიშნავია, იმიტომ რომ ერთის მხრივ გამოხატავს და მე ვფიქრობ, ეს ჩემი შეფასება აღნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ფასადური პოზიცია და პოლიტიკა ადამიანის უფლებათა მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით. ანუ ძალიან ადვილია სახელმწიფომ თავის ანგარიში აღწეროს, რომ აი პარლამენტში აცვლევინა კანონი, მიიღო ცვლილება, რომელმაც თითქოს გაუმჯობესოს უნდა მდგომარეობა, მაგრამ სინამდვილეში პრაქტიკაში ვითარება არათუ უმჯობესდება, არამედ მძიმდება და არ არის ქმედითი მექანიზმები სასამართლოს სახით, მაგალითად, სადაც დარღვეულ უფლებას აღიდგენს მოქალაქე. ეს ძალიან სავალ და ბუნებრივია, ეს მოქმედებს ყველაფერზე, მათ შორის ასე ცნობილ და გავრცელებულ თემაზე, ინვესტიციების მოზიდვაზე ქვეყანაში. როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში მითითებულია, რომ საკუთრების უფლება ირღვევა ამ ქვეყანაში, ბუნებრივია, არც ერთი სერიოზული და სოლიდური კომპანია არ მოისურვებს აქ ინვესტიციის გაკეთებას. Და ერთი კითხვა დამრჩა მხოლოდ გაუტონლია, თუ შევადარებთ წლევანდელ ანგარიშებს, თქვათ შარშანდელს, შარშანწინდელს, შეიძლება რაიმე ტენდენციაზე იყოს საუბარი, უფრო კაცრდება, უფრო გვაქებენ, ნაკლებად გვაქებენ, გვაძაგებენ, რასთან ახლოს? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ტენდენცია შეიმჩნევა და ტენდენცია არის ტონის გამკაცრების, უფრო მეტი კონკრეტიკის და უფრო მკაფიო და უფრო ჩასაფიქრებელი დასკვნებისკენ მიმართული, ანუ იგრძნობა, რომ განსაკუთრებით სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში უფრო და უფრო ამკაცრებს ტონს და პოზიტიურ მომენტებს რა თქმა უნდა ასახელებს, მაგრამ იმავდროულად იმავე წინადადებაში ძალიან მკაცრად და მკაფიოდ ამბობს იმ ნეგატიურ ტენდენციებზე, რომელიც არსებობს. Da, ეს ძალიან საყურადღებოა ჩემთვის. ეს არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის საქართველოს სახელმწიფოსადმი დამოკიდებულების ცვლილება, თუ რეალურად ადამიანის უფლებების მდგომარეობის საქმე უგვარესდება? იცით რა, ალბათ ორივე ერთად, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ ისეთმა სახელმწიფომ, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია, რომელსაც მთელს მსოფლიოში ადამიანის უფლებათა დამცველ და მებაირაღტრე სახელმწიფოს იმიჯი აქვს მოპოვებული, სახელმწიფოზე, სადაც ადამიანის უფლებათა მდგომარეობა უარესდება და არ უმჯობესდება, ტონი არ შეიცვალოს და ეს არასახოს თავის ანგარიში. ეს რა თქმა უნდა მის საკუთარ პრესტიჟზე და რეპუტაციაზე იმოქმედებს უარყოფითად.
ყოფითა. Ამიტომ, როდესაც აი ესეთ მსოფლიო ანგარიშს გადახედავს დაინტერესებული ადამიანი, უმალში ამჩნევს იქ ქვეყნებში, სადაც უკეთესი ტენდენციებია, პოზიტიურია ტონალობა და პოზიტიურია შეფასებები, მეტია პოზიტივი აღნიშნული, ვიდრე იქ, სადაც გაუარესების ტენდენცია. Ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს ანგარიშების მიმართ ტენდენცია კვეთრად უარყოფითისკენ იხრება. Ჩემი აზრით. Ძალიან დიდი მადლობა, ლია მუხაშაურია, ადვოკატი, უფლებათა დამცველი იყო ჩვენი სტუმარი.